მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, ტაროს კუთხე არის ჩემი გვერდი, პირადი კონსულტაციები არის ფასიანი. ნახოთ კი არას პრინციპით, თუ აგისრულებათ ჩაფიქრებული სურვილი. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი. პირველი, მეორე და მესამე. ჩანს ხო? პირველი, მეორე, მესამე. ჩავიფიქროთ. შეგვიძლია გამოვიყენოთ სანთლები. პირველი ვარიანტი მწვანე, მეორე ვარიანტი იასამნისფერი, მესამე ვარიანტი ყვითელი. ვინც ჩაიფიქრა პირველი ვარიანტი, თქვენ შემთხვევაში ძალიან დიდი ნაყოფიერება. ნახეთ, სურვილის ასრულება და აი ძალიან, ესე რომ ვთქვათ, პოზიტიური განწყობა პირდაპირ დაგიფიქსირდათ. მე გეტყოდით, რომ დიახ, კი, აგისრულდებათ ეს სურვილი. მეორე ვარიანტი. ვინც ჩაიფიქრა თქვენ შემთხვევაში თქვენ შემთხვევაში აქ რაღაც მე ვფიქრობ, რომ ცოტა დავამატოთ. სურვილი აგისრულდებათ და რაღაცა აქ შეიძლება თავიდან დაიწყო, შეიძლება ძალიან ესე გაგისწორდეც თემა იყოს, ხო? ასრულდება უბრალოდ ძალიან ჩუმად, თუ ესე უნდა იყოს. ამ შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში მე მაინც მგონია, რომ ამ ყველაფრისთვის მზად არ ხართ და ცოტა ისეა მერყეობს. მე ვფიქრობ, რომ ამ სურვილს სჭირდება ცოტა მეტი ჩამოყალიბება, გინდა არ გინდათ ნამდვილად. თქვენ თუ ესე იგი ეს ნამდვილად გინდათ და ისურვებთ, ასრულდება. რაღაც ესეთი არის, ვისთანაც რეზონირდა. მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი, ყვითელი სანთელი ვინც აირჩია თქვენ შემთხვევაში. აუცილებლად გჭირდებათ ცოტა მეტი, ასე ვთქვათ, თავგადადებული შეიძლება შრომა, ან რაღაცის საკითხების მოძიება, ან რაღაცა არ ვიცი, შეიძლება პირადს ეხება, პირად ურთიერთობასაც სჭირდება, მოდი ასე ვთქვათ, შრომა და ყველაზე მეტი მე მგონი მაგას სჭირდება, ხო? იმიტომ რომ ურთიერთობას სჭირდება ყოველდღიურად, მოდი ასე ვთქვათ, კვება. როგორც დავუშვათ ადამიანს გჭირდება, აი ისე, რომ დავუშვათ გადავიდეს კარგ მდგომარეობაზე, უფრო გაღრმავდეს თქვენი გრძნობები ორივესი, რა თქმა უნდა. თუ კი ეს ურთიერთობას არ ეხება, მაშინ რა საკითხიც არის, თუ ფინანსური ვალდებულება გაქვთ უფრო მეტი, თუმცა მარტივად შეგიძლიათ ეს ყველაფერი მაინც მოიპოვოთ. მაინც ვფიქრობ, რომ კი გისრულდებათ მესამე ვარიანტშიც სურვილი, უბრალოდ სამომავლოდ პატარა რჩევასაც მოგცემთ, ძალიან დიდ პასუხისმგებლობასაც ნუ აიღებთ თქვენს თავზე, იმიტომ რომ მერე ამისთვის გჭირდებათ უფრო მეტი ენერგიის დახარჯვა, მაგრამ მაინც არის აქ კის ვარიანტი მესამე ვარიანტშიც. გისურვებთ წარმატებებს და გემშვიდობებით როებით.